მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე რომ ხორციანი ბორში გავაკეთო, ნახეთ აქ ხორცი იხარჟება. ვაიმე მე როგორ დაიორთქლა. აქ მაქვს სტაფილო, ჭარხალი, კარტოფილი, მწვანილი და კომბოსტა. ეხლა ამებს გავხეხავ. ამას წვრილად დავჭრი, კარტოფილს ჩავყრი, კომბოსტას ჩავყრი, ამებს მოგვთვიშავ, მოკლედ დღეს გემრიელი ბორშვის დღე გვაქვს. გარეთ არის ისეთი ამინდი. აი, მე რომ მიყვარს, მოღრუბლული და მყუდრო, როგორც კვირა დღე შეეფერება. სარეცხი მაგაფენილი და იქნება მოშრეს, იმიტომ რომ გუშინ ღამე გავფინე და შეიძლება წვიმამდე მოასწროს და მანამდე ჩვენი ბორშიც მომზადდება. კომბოსტა უკვე დავჭერი, მე ბევრს არ უშვები ხოლმე და ეს საკმარისი იქნება. ეხლა ამას ჩავუმატებ, მაგრამ მეორე ხელი მჭირდება. კარტოფილი, ხორცი უკვე მოხაშულია, ეხლა კარტოფილი და კომბოსტა ჩაითუშება და ტაფაში მომზადებულ გარნირსაც დავუმატებ. მეგობრებო, დღეს ჩვენ დავანბოქსინგებთ სუშს. დღეს დილას ტასო მოინდომა სუში და შევუკვეთა მამამისს, ხო? მიდი აბა დასვენი. ეს არის ფილადელფია მე მგონი, როგორც მახსოვს ეგ გამოვწერე. ორაგული. მიდი. როგორია არ მახსოვს არც მე. ისე კარგად გავხსნათ ლამაზად ვესადოთ. პირველ რიგში რაც დაგვხვდა არის ეს. სალფეტკები. ეს საუსი ძალიან და მთელს სიმჯება, პირველად სიმჯევ მე ახარა. სხვანაირი სუში გამისიმჯია რა, მაგრამ ესეთი არა. მე ნახე. და ესეთი, ო ძალიან დიდებია. აი ესე. ერთი ჩრილი. აი ესე გამოიყურება, ნახეთ, 2 4 6 8 ცალიანია. ეს ჩრილი მე მინდა. რვაცალიანია მე. რაღაცა ესეთი მინდოდა თუ ზემოდან წითლები რო ეყარა. ნუ ორაგული კი გვინდოდა. ეგეთია, მაგრამ ეს არა, ეგ სხვა არის. კარგი, ეხლა გავსინჯავ და თუ მოგვეწონება გეტყვით. დედამისს? და ეს ღირდა 35 ლარი, ხო? მე ცალკე დედამიწე, აი ასე ყველას ეგ. აი ესეც ჭარხალი, სტაფილო და ხახვი. ეხლა ძალიან ცოტა ზეთში მოვთუშავ, იმიტომ რომ საქონლის ხორცის ცხიმიც, აი ამას რაცა, ეგეც საკმარისი იქნება. და აქეთ მაქვს მწვანილი. მწვანილიც უკვე დაჭრილია და მხოლოდ გაზის საქმეღა დარჩა. ჩვენ აღარ ვერევით. მეგობრებო, ეხლა ეს რომ მოითუშება, ცოტა კიდე, დავუმატებ ტომატს და გადავუშვებ ქვაბში. მთელი მეორე ნახეთ ცხიმი თითქმის არა მაქვს გაკეთებული, იმიტომ რომ საქონლის ხორცს აქვს იმდენი საკმარისი ცხიმი, რომ ამას ზეთი კიდეც აღარ ჭირდება. აი ეგეთი ამბები. აქეთ მწვანილი ელოდება თავის რიგს. ამასაც აქ დავდებ, არა უშავს. და როგორც კი ეს მომზადდება, მერე უნდა დავლიოთ ყავა. წითელი და ხასხასა ბორში, კიდე არ ჩანს კამერაში როგორი წითელია, მუქი, შვინდისფერია, აი ამ ადგილებში განსაკუთრებულად ჩანს, მაგრამ აქ ვიდეო ვერ აღიქვამს. ერთი ორი წუთი ვადუღებ, ბევრს არა, იმიტომ რომ მერე ფერი შეიძლება დაკარგოს და ბოლოს აი ამ მწვანილს დავუმატებ და ჩვენი ბორშიც იქნება მზად. აქვე მეგობრებო დამავიწყდა თქვენთვის მეჩვენებინა, რომ ნაყიდი მაქვს ბორშის საკმაზი. ჯერ არასდროს მეხმარია, პირველად უნდა ვეხმარო და ნახოთ როგორ მომეწონება. ოჯახური სუნელებს იმდენად ვენდობი, რომ მე ჩემით აღარ ვრჩევ ხოლმე სადილებს სუნელებს, უკვე ყველაფერის აი ესე გამზადებულს, გინდა ხარჩო, გინდა საცივი, გინდა ფარში, გინდა ხორციანი სადილების, ყველაფერს ოჯახურს ხმარობ და ეხლა რომ ვაპირებდი ბორშის გაკეთებას, ეს ზუსტად მაგიტო შევიძინე, ამასაც გამოვცდი და რაღაცნაირად მჯერა, რომ ესეც ძალიან გემრიელი იქნება და ჩემს ბორშს კიდევ უფრო და უფრო გამიგემრიელებს, ნუ მწვანილებთან ერთად, რა თქმა უნდა. ცოტა მარილს დავუმატებ ეხლა ჩემს ბორშს. დავუმატებ ამ ოჯახურ სუნელს და ჩემი საჭმელი იქნება მზად. ესეც ჩემი ბორშის საბოლოო ვერსია.. ისეთი სუნი აქვს მეგობრებო, აი ნეტა გადმოცემა შეიძლებოდეს, ლამაზიც არის. უკვე უნდა გამოვრთე. ლამაზიც არის და გემოზეც თავს დავდებ, გემრიელი იქნება. ასე რომ მივირთმევთ და ოღონდ საღამოს, იმიტომ რომ ეხლა შუადღეს ხო სადილზე სუში გვქონდა მეგობრებო და ეხლა უკვე ეს ვახშამია. Ballerina cappuccina? No, no, no. Espressona, signora. Oh la la, oh la la, oh la la, oh la la, eh, eh. Ah, ah. მეგობრებო, ეს ცეკვა იცით? იცით. I'm begging you. ოთახში. Hands off Gabriella. Hands off Gabriella, la la. მე ხარ სამწახაროდ. სამწახაროდ? კაი, დაბზრე ალდი აბა ერთი. ლამაზია. ეს ძალიან მომწონს რა, ეს ქვედა ბოლო სავით რო არის რა. ქვედა ბოლო არ არის, მაგრამ ძალიან კაია. კი, ტასუნას სკოლის ნუთებია, რაც ჩანთაში უნდა ჩაალაგოს და ორივე ჩანთა გავურეცხე. და მაგიტო ჯერჯერობით აგვილაგია. ეს ახლა გაშრა უკვე და ამაში ჩავალაგებთ უკვე წიგნებს და სკოლისთვის მზად არის. ანუ ღამე ვამზადებთ ხოლმე ჩანთას, რომ დილით მაგაზე, დილას კი არა, წევა სწავლა, მაგრამ დილით რო არ იზრუნოს მაგაზე. აი ეს პეტერა ისე ნახეთ, საყვარელია წებოვანი ფისოები ეს და ღრუბელი. მოკლედ სკოლისთვის მზადთა ვართ, ამას ჩავალაგებთ აქ, ხოლო ჩანთით მიდის. აგერ ბრელოკიც გამზადებული აქვს. ეს რაღაცა გმირი ყოფილა და მე არ ვიცი, ფეხები უტრიალებს. მგონი ხელებიც უტრიალებს, კი. ყურები არა და ეს ყოფილა ლაბუბუ. ესეთი მძიმეა, შიგნით რა მასალის არის, არ ვიცი და ძალიან ქვაკუნა და აი ესე. მოკლედ ამ ეს ეხა ტასუნა ამ ერთ თვითონ ჩაალაგებს ტასუნა, უბრალოდ უკვე მარტო ჩალაგება უნდა, თორე კი არის, აგერ რასაგნევიც აქვს, ისინი უკვე გამზადებული აქვს. მოკლედ დღევანდელი დღეც ესე მიიწურა. კვირა ერქვა ვითომ დასვენების ხუმარი დღეს ყველაზე მეტი სარბენი მქონდა. ხო და უკვე დაგემშვიდობებით აქედან..